პირველი მიზანი ამ ერთობის ანუ ხელისუფლების შეცვლა ესე იგი კი არ არის გამერთიანებული პრეზიდენტის გადადგომა არამედ ბურჯანაძის წინააღმდეგ შეკრა სულყანი და ეს იყოს ამათი ყველაფერზე სხვაზე დაკვირვონ ერთმანეთი ამაზე გაერთიანდნენ ეხლა მე როგორც კი ვიღაცა წამოიწერება შემდეგი ალასანია იქნება როდესაც უნდა დასწონ და დასწონ ჩაჩა და დაასხივე კი სააკაშვილი 3 5 10 კი კი და ამიტომ ბატონო უკეთესი აირჩიეთ და დაგვარწმუნეთ რომ იჯობია მაისის მერეც და მანამდე ხო ძალიან ხშირად როცა რაღაც საყედური გაიხსნა რომ რატო ეს არ მოხდა რა ძალიან ბევრი ვინ შედიოდა გაერთიანებულ ოპოზიციაში ამბობდა რომ აი მე სხვანაირად ფიქრობდი ამას თავაზობდი მაგრამ მე იყო კენჭისყრა და ჩემი აზრი ვერ გავიდა იცი რა არის ხა რაღაცნაირად უნდა იყოს კი მე მესმის რომ კი რთულია დემოკრატია და რაღაცა მართლა კენჭისყრამდე მიდის ხან და ხან საქმე მაგრამ ამ სიტუაციაში მე თუ ისე არ გამოვიდა როგორც ვიღაცას უნდა ვიღაცაზე გადაბრალება მე ყოველ შემთხვევაში ესე ვფიქრობ რა არის ყოველი 17 დღე საქართველოს საქართველოში სააკაშვილის მართლობის არის დამღუპელი ქვეყნისთვის პერსპექტივა და ოპტიმიზმი ამ დღეებთან დაკავშირებით არ არსებობს მაგრამ მე მგონი არის ცოტა არატრადიციული გარკვეული ნოუ-ჰაუს შემცველი გზებიც ეკონომიკური თვითსაბოტაჟის ეტაპი რომელიც გვახსოვს ჩვენ სამტრედიაში რუსეთს გადაუკეთეთ ეს ანალოგიური არაფერი მოგვიმედეს მაგრამ ის რაც სუფიის ჯამისას პრეზიდენტის მადას დაემართა ერთობლად უფრო მნიშვნელოვანია მიშა ვიცი პარები დეშინია შეხარ დაპარვაში მაგარი იყოხე იყოხე მიშა გაიქეცი მიშა გაიქეცი მიშა შენი ანგელი არის ციხეში და რასაკვირველია პროტესტი გამოსახატია უბრალოდ ყოლისა იმ ველური მონოპოლიების მიმართ რომელზეც არანაირი კანონი არ ჭრის და არიან უპირველესი ფავორიტები და დამფინანსებელი ხელისუფლების ბოლოს ამ პსპს და აზერს ისო ხალხმა უნდა მოუაროს. ისეთი უმსგავსობა ხდება ყოველდღიური გაძვირებით ამ წამლების, წამლების. იმას მაინც უნდა მიაღწიოს საზოგადოებამ, რომ ავადმყოფი ხალხის და გაჭირებული ხალხის გადასახდელი არ იყოს ვანოს შოუს დაფინანსება. პსპ მამაყობს რომ ვანოს შოუს აფინანსებს და ფულს იღებს გაჭირებული ამატოფისგან, ვიზაზე ფინანსება. ან შესანიშნავი ბატონო სენები იყო შენერი ჟურნალისტი პარიზში პიერ გარდენთან ერთად სეირნობდა და თურმე საერთაშორისო პროექტებს კიგალიშვილის პროსკრიპტუმში ინაფინანსებს ავერსი. დამოკიდებულია რამდენი ფლაგონი წამლის ფული ახლა იქ ნახარჯული. გარდა იმისა, რასაც მაგათ თვითონ უბედურებს ართმევენ მუდმივად სახელმწიფო ინტერესებს. მუდმივად. უკვე სამაყოფოები აქვს თავიანთი. ეხლა სასაფლავების პრიორიტეტებს დააკეთებენ და სოციალურ გამოშვებას დაიწყებენ და შეიკრათ ის. ამას ხალხმა თუ არ მიხედა და ხალხმა თუ არ მოთხოვა. პასუხი საზოგადოების უპირველეს ყოვლისა და მათ შორის პოლიტიკური ძალების ვალია რომ თანამოქალაქეები, თანამემამულეები მუდმივი მზაობის პირობებში იყვნენ იმ ნაბიჯის გადასადგმელად. რასაც ქვია პატრიოსანი არჩევნები. რამდენი ხანი ჭირდება რომ მოვემზადოთ ამისთვის? მაინც შეიძლება შეცნობა თვლი რომ დასახელებულია პრეზიდენტობის კანდიდატები აკაიკ ეგეთქვით. ნამდვილად შეცნობა, იმიტომ რომ არზენ ქვეყანაში სადაც არჩევნები დანიშნული არ არის პრეზიდენტის კანდიდატობაზე საუბარი არის აბსურდი. შეიძლება ვიღაცას უნდა პრეზიდენტობა. ანუ ჩვენ ყავს პრეზიდენტობის სურველები. საპარლამენტოზე 75 მაჟორიტარული ოქია. იქ სერიოზული რაღაცები არის გასაჭირო, მაგრამ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის თუნდაც ის კანონი, რომელიც დღეს არსებობს, არის სრულიად საკმარისი. ცენტრალური საარჩევნო კომისია, რომელიც ნუ იქო 6 კაცი ვითომის არ დამოუკიდებელი, მაგრამ როგორც წესი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის მოსაზრებას რო ემთხვევა მათი აზრი, ხა ესეც შესაძლებელია, ხო? და იგივე იცი რა არის, ოპოზიციას უნდა ეყოს იმის პასუხისგებლობა, რომ არჩევნების ჩატარების შემთხვევაში თავის ისეთი წარმომადგენელი დანიშნოს კომისიაში, რომელსაც მე თვითონ არ ეტყვის გულდაწყვეტილი, რომ 20 ლარი აიღო და რაღაცა უირო შემეშალა. დღეს უკვე უნდა იცოდნენ
ატიება იმ კონკრეტულ უბანში ვინ ეყოლება ოპოზიციური სპექტრის რავალ სახეობა რა ნუ ერთი ხრივ დადებითიულენა მეორე ხრივ დახეთქილების ვაშლის თემადაც იქცევა ჩვენ მკაფიოდ არ მოგვისმენია გალობანი სინანულისანი თითოეულ საკმარში კონდე ის რომ არა მხოლოდ მონანიებაზე ყოფილიყო საუბარი არამედ მხილებაზე ბევრია ნამდვილად მოსასმენი სწორედ ამ კუთხით ბატონ ნოლაიდელისგან რომელიც პრაქტიკულად თელამ ენდონომიკის შემოქმედებაში იყო წამყვანი ძალა თავისი ანტიევროპული ნაბიჯებით შეიძლება კიდევ მაქსიმედი რომ ქალბატონი ნინო თავად დაინტერესდება რა იქნა მისი გვარის საარჩევნო სიებიდან და მისი თანამოაზრეების როცა ის გადადგა 10 წუთით ადრე ვიდრე დაიხურებოდა სიების მიღება საარჩევნო კომისიის მიერ რატომაც არა ეს რაღაცები არ ხდება ხო და აი რატო არ ხდება თითქოს ქალბატონი ნინო ეხა როგორც მე ვიცი რადიკალურად არის დაპირისპირებული და პრინციპში იძახის და მოქმედებს ისე რომ დაუშვა თუ არ გადაიდგა და სასწრაფოდ არ წავიდა ეს ხელისუფლება და რაღაცა პრინციპში ამას თვითონ ყველა ძალიან კარგად ხდება რომ ამას ჭირდება მისი აღიარება ის არ თulis როგორც ჩანს ხო მე ამ თემაზე არ მისაუბრე ამასთან რომ ჯერ დაიწყო საპრეზიდენტო არჩევნები ანუ ამ თემებზე და პასუხების გაცემის დრო ექნება პრეზიდენტობის კანდიდატს ისე სადგადის ბატონს ეს ზღვარი და უშათ იმ ადამიანებისა ვისაც უფლება აქვს საერთოდ კაი გადავიდეს ოპოზიციაში და არა აქვს უფლება რომ გადავიდეს ოპოზიციაში თუნდაც მორალური გიგა ბოკერიას ხო და უშათ ან გიგი უგულავას ან ბაჩუ ახალაიას არა აქვს ოპოზიციაში წამოსვლის უფლება. ისევე გონია რომ დაუშვათ არა აქვს უფლება ოპოზიციაში გადმოვიდეს, ანუ მერაბიშვილი ვთქვათ, იგივე კახა ბენდუქიძე ვთქვათ. ვანანტო მოინდობა ყველას გაასწრებს ოპოზიციაში. ამის რესურსი მას აქვს თუ ის არ იქნა თავად პრეზიდენტობის კანდიდატი სახელმწიფო გუნდიდან. აი ბატონის სოციალისტის არის საქმე. თეორია არის, თუ იქნა პრეზიდენტობის კანდიდატი ნაციონალური მოძრაობიდან, ეს ხდება ვანო მერაბიშვილი და მე ვამბობ რომ ვანო მერაბიშვილი რა თქმა უნდა ფიქრაზე. არა, ნუ არის. არა, საჯილო. უხმო? უხმო პრეზიდენტი. მასზე არის ჩამოკიდებული, ესე ვთქვა ის აჩონჩხლილი სტრუქტურა რომელიც დღეს მიშა სააკაშვილი ქვია პერიოდი თუნარიანობის კოეფიციენტიდან გამომდინარე მას პირველ ხელისუფლებაში ბადალი არ ყავს მაგრამ ეს გულისხმობს როგორც ჰუმანურ ასევე მზაკრულ მეთოდებს როდესაც გამოიყენებს ეს ეს სურვილია ურთიერთობა ეხერხება მტერთანაც და მოყარესთანაც თუნდ ვის წრობს და ვის მოყარია ეს მარტივად ვერ გარიგებს შეიძლება უფრო ჩემი მოყარე აღმოჩნდეს? მაგარი იქნება. აკრომოვი. მანო. აკრომოვი. რიგაზე თუ მოვიდა. მასკი შნიღა ვიღაცი თუ მოვიდა. ერთი ორი შეკეთე თუ გაჩუხა. რაღაცა ხდება ესე. ესენი საქმით კი არაკეთებენ ხალხს. გინებით, ტალახის სროლით აქამდე სულ ესე იწერენ. ჩვენთვის ერთი ხო ესეა. მიმანიშნებელი ფაქტი მოხდა დღეს, ეს რამოდენიმე საათის ამბავია. ახლობით 100 ახალგაზრდამ, რომელიც წარმოადგენდა გაერთიანებული ახალგაზრდული მოძრაობის ნაწილს, დღეს გადაწყვიტა რომ გამოვიდეს პოლიტიკური საქმიანობიდან. და იყვნენ აქტიურნი სამოქალაქო სექტორში. ერთ-ერთი მიზანი აქვს, სწორედ რომ თაობებს შორის ურთიერთობები გაღვივდეს, რა შეიძლება მეტი გამოცდილება მიიღონ ისეთი რაც უკვე არსებობს საზოგადოებაში. ისინი აპირებენ იყვნენ აქტიურნი, საკმარისი პოტენციალი აქვს მადის გაფუჭების ზოგიერთ სექტორში მადიანისთვის. ორთქლი ხუფს მიაწევა. ხუფიც აიწევა. ამოზრაებს თასნებს და მაშინ და ამერო მახურებს შეხარ მოძახ ხურებს საქმეს და ხურებს და იცაფურებს
אימא מאור לכוח נפשי נעבור בשצר יש פי שלו, אני אדמי, אני גם עובד בשר הפירה די אינטרסי בדיוק, אני מתכוח נס אינטרסי, איכוס משתויס פריוניטט, איכו? העסת היא אדמי הנביטוארי, אז הקתולושי, עצים ראות אינו בשום כך, אני השנון מרס וידרחי, שאיד לבו, ידי שיות שתת רגע שרו, דבושת עם פנם דבובם, אבסולוטורות גרחנס.